გამარჯობათ ხალხო, ეს დავტოთ. გამარჯობათ ხალხო. მე კაზანჯა, ვასკა და გრიგალა ვართ. 1978 გვაქვს. USD, ხო და ზუდუ ჩვენო მაყურებელო. ახლა გათამაშებას და მთელ ამბებს. 10-იანზე გვაქვს 368 ღირს ეს კონკრეტული დრაივერ გლუსი, 778-იანი თამაშდება 15-ზე. ამის შემდეგ გვერდებით, რომ ესენი გათამაშდეს და ცოტა დაბალ ფასებად გავაკეთებ სიტყვაზე, ორ დოლარად, ოთხ დოლარად და შვიდ დოლარად და ესე რა, იმიტომ რომ ცოტა ძვირია რა და მინდა რომ ყველას შეგეძლოთ. სიტყვაზე რენდომად, რომ ისე ორად რომ მოიგოთ, რაღაცა 700 და 800 დოლარიანი ძალიან მაგარია რა. მოკლედ. წავედით რა. დავი მითხარით აბა. ამით უნდა დავიწყო უეჭველი, იმიტომ რომ კაზანჯასთან ისეთები ისროლა. ვახ ჩემ! ვახ ჩემი. არ არსებობს. არ არსებობს. ბიჭო, თქვენ შიქ ხო არა გაქვთ ე? არ არსებობს. დამთავრდა ვიდეო ბრატ. მე კიდე გავუშვი რა, კიდე გავუშვი, კიდე გავუშვი, ერთი გავუშვი, ერთი გავუშვი. ხო, კარამბიტი დააგდე რა. ახლა რო ისე არა. არა, ესეც კაი ის არის. რა ესეც кейსი? აა, იმაზე უშვებთ, რა ქვია? ჩესტერზეა 300. 300 ვაიმე! არა. ო მართლა ძალიან მაგარია. თავიდან არა დაშიანებული. არა, საკაიფო დაწყება, მე მეწონა. დავაი, თქვენი ჯერია. თქვით აბა. 125 დოლარიანი რო არის, ოი გახსენი ორი ცალი. ვასკა. არა, მაგარი кейსია, მოაქვს. ვასკა. არა, ნუ იმას წინა ვიდეო მაშინ თითო სამ წუთში ვასკა. კაი, ისა, მიდი დაბლა ჩადი, ის 125-იანი ერთი გამიხსენე და 150-იანიც ერთი. ეხა გამოვყალევდები ვიდეოში. მიდი, მიდი, გეუნები, ე ბიჭო, რა, ჩადი. მიდი რა, ჩადი. ჩადი, ჩადი. ვასკა, უბრალოდ სხვა რამის თქმა მინდა. ე ბიჭო, გაქვს ფული? ვასკა. რა გინდა? ფულად ნუ ამბობ მაგ ყველაფერს. აა, დამავიწყდა. კაი, ჩადი. არა და ბექამ 1 2 5 აწერია ბექამ მიდი. ბექამს ისეთ ხუჯერთ. აი, მედი ზემოთ, ზემოთ 100 ვახ 1 2 5 0 1 2 5 არ გინდა კაცო 125 თქვი, პროსტო ვალუტებს და რაღაცა. 125. 1 2 5. რა, ჯესტერი ძალიან ძვირი. ერთი ცალი პროსტო გახსენი კაცო. გათამაშებისას. ვახ, ვახ, გადადი შენ ბიჭო. ფაკ. არაფერი, მითხარი აბა. კიდე ერთი. არ დააპგრეითო. რატო? მიდი მითხარი. კაი, 2x მარცხნივ. ვახ, მის დედა ვატირე ფაკ. დავარდა იდიოტ. არ დავარდა შეჩემ. არ დავარდა შენ დებილი. ბიჭო, აი რატო აპგრეიდებტო? მითხარი აბა კაზანჯ. დაბლა ჩადი, დაბლა. ე ბიჭო, ერთიც ხო გითხარი, ორი უნდა გავხსნა მე, ჩადი დაბლა, ის მაგარია. მიდი, მიდი. ნაიფ აწერია. აი ეგ შუაში, აი ეგ. ერთი. შენ ის გეყობა წინა ვიდეოზე რო გაგინეს. ჩემი აზრით. ესეც არ არის ძველი. დაბლა, დაბლა, ჩადი, დაბლა. აჰა, არ ჩერდება. მე გავაგდებინე, მე რა გავაგდებინე. ხო. კი, ფასებიც მოვისმინეთ რა. მედი კაზანჯი. მიდი გახსენე გლოვები. ეს. შეხედე ბიჭო, შეხედე რამდენი უნდათ. ო, ეს მე მგონი კაია ბიჭო. კი არა და იაფი არ ღირს მე მგონი. კი. დავაი აბა კაზანჯი. 2x და მარცხნივ. სახუი მოვდი მაქვს აი ეგეთი. ბიჭო, მარჯვნივ აგდებს სულ. ჰე. და საღალ, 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 საღალ. დავაი აბა. კაი, დანარჩენი თქვენთვის მომინდია ძმა. ძამა, ძამა. მედი რიგელ აბა. მიდი იმ ორნახევრიან შენ სულ იმას აგდებ, ის ყვითელი რაღაც ექსკლუზივი რო არის. არა ის. ზემოთ. ეს ხო? ჩუსტერზე უნდა. ესა. სული ყვითელს აგდებს ბექა ბრატ. არა. ახლა ყვითელი ვერ დააგდო მაინდა-მაინც სოჭი. ბრატ. მაშინ ეხა დავაგდოთ. მაინც პროფიტი იყო ბრატ. ეს ეს გლოკი მე მგონი კაია. არა. ვახ, პროფიტია რა არ არის. ამას შეხედე ბიჭო. ფასებში მიდიხარ ბიჭო. ჰა, ამბლო. გრიგალ უნდა იმას ქნა უეჭო. რატო 5x? არსად არ აგდებდა ნუ ეხა ისეთ ადგილზე გაჩერდა. 2x-ზეც არ აგდებდა. სამაგეროდ. კაი, ეს ჩემია 2x და მარჯვნივ. მარჯვნივ? მაგარი ინტერნეტის ო, გაფრიზვა. მარცხნივ ვაპირებდი. კაი, გენაცვალეთ. კაი სკინები გაქვს ხო იცი ძამა? კი, აი ესეც კარგი. მიდი, აი ეს გადაცვალე და ლეგენდა ხარ იმენა. დავაი, შენი მოგებულია და შენ ცვლი რაშიც არა, ჩემი გინდა თქვი? არა, ძამა. ვასკა, მიდი უთხარი. მიდი შენ გაგინონ ბარე მეორე ვიდეო. დავაი, მიდი ყველაზე. მარჯვენა. ჩვენი ბესად გასნია. დავაი, მიდი ყველაზე მარჯვენა. მიდი ხო გადაუცვალე რა ერთი, კარგად აგინონ რა. ო, ჩაწვა. კარგია, ეს გვეწყობდა. ვემზადებით ფურორისთვის. კაი, შენი ეს ერთი მიაწვი და ეგ არის. ეს რა არის ბიჭო? ო. ოხჩი. რა ღოდიმა? დღეს დაგდებულ ემოტს ტესტავს. სო, არ მეყენა ძმა სოფლიოში. რა ბოზი, აი ეგ უნდა მეთქვა, ეგ უნდა მეთქვა, რომ აი ამდენჯერ მარცხნივ და მარცხნივ დააგდო ამდენჯერ. მარცხნივ აგდებს. ამის და ბიჭო, მანამდე სამჯერო დააგდო მარცხნივ. აა, კიდე? კიდე მარცხნივ დააგდო. ერთი აყლეზე თუ დაემართა. ხალხო, ეს უკვე მეორეჯერ წავაგეთ ამდენი. მეორეჯერ პროსტა ამდენი გქონდა მოგებული და კაი რა. გასტეხა. არა უშავს. გათამაშებაზე შეგახსენებთ 5, 10 და 15-იან შენატანზე პრომოკოდი AKEPSTAR, უეჭველი, სხვანაირად ფიზიკურად ვერ მიიღებთ მონაწილეობას. როგორც კი შეტანას დააწვევით და პრომოკოდს გამოიყენებთ რა, თუ მოიგეთ, პირდაპირ ეკრანზე ამოვარდება რომ მოიგეთ. ესე რენდომი არის და პირდაპირ ვარდება რო იცოდეთ რა. წარამატებები და დროებით..